ფიქრობ რომ ამ ფედერაციას დღესდღეობით ღირსეული ფედერაციის პრეზიდენტი ჩაუდგა სათავეში ბატონი დავით წიკლაურე და მის შემდეგ რაც ეს ადამიანი მოვიდა სერიოზული განვითარება მიიღო კრივმა. ჩვენ ვართ ეხლა საქართველოს ნაკრებში 10 სპორტსმენი რომელი ანუ პირველი ნომერი 10 წონით კატეგორია ხო არის და 10ვე წონით კატეგორიას ევროპის ჩემპიონატზე რამოდენიმე მედალი აქვს. ანუ ეგეთი რაღაცა საქართველოს კრივის ისტორიაში არ ყოფილა. ყოფილა რომ 10 კაცთან ერთ კაცს აქვს მედალი, 10 კაცთან მაქსიმუმ კაცს მესამე და ჩვენთან რამოდენიმე მედლები და სუ ჩემპიონები. ანუ ეგეთი რაღაცა ქართულ ისტორიაში არ ყოფილა. აი ბარემ აი ფედერაციის ცვლილებებზე თქვი და აი რა შეიცვალა კონკრეტულად შეგიძლია თქვა? აი იმის გარდა რომ თქვა მედლები ხა მედლები სწორი მოიტანა ხო? ხო, სწორი მიმართულებით რომ მიდიან, მაგიტომ მაგრამ აი ხო, აი უფრო კონკრეტულად რა ვიღაც შეჯიბრებისა, შეკრებები ტარდება უფრო ხშირად, რაღაცა საერთაშორისო მწვრთნელები ჩამოყავთ. აი რა შეიცვალა? აი ის შეიცვალა რომ ტაქტიკურად, სტრატეგიულად სწორი მიმართულება მიეცა, მოინდომეს. ანუ მონდომებული მოვიდა უფრო სწორად. მთელი წელი შეკრებაზე ვართ. შეჯიბრი, რავი, ეკიპირება, ვიტამინი ანუ შეძლების დაგვარად ქვეყნიდან გამომდინარე ვფიქრობ რომ ჩვენი პრეზიდენტი კარგად აკეთებს ყველაფერს და ვიმედოვნებ რომ აქტიურად ხართ, დაკავებული ხართ, აქტიურად ვართ, შეჩართულები ვართ. ხო, აი მნიშვნელოვანია რა, მაინტერესებს რომ შეკრებები როგორ ტარდება, რეკლამა გჭირდებათ და უნდა გაიკოს ხალხმა ეს. ანუ რეკლამას რა შეიძლება, მე ვფიქრობ რომ ეს რეკლამა ანუ ერთი ანუ ამ მოკლე პერიოდში დავიწიკლო ძალიან ბევრ რაღაცას მოუყარა თავი და კარგად გააკეთა და ერთიანდ ვერ გააკეთა ამ ყველაფერს და ხო ნაბიჯ ხო ნაბიჯ ყველაფერს ის დრო რო რეკლამაზე იზრუნა სწორი პიარ მენეჯერი მენეჯმენტი არის საჭირო მაგისთვის რომ აი მაგალითად შენ რო არ გიცნობენ აი ეს ვიღაცის ბრალი აი ხალხის ბრალი არა არა ხა ისე არ არის რომ შენ მიდიხარ ქუჩაში და აუ აი ლაშამოდის არ შეხედოთ და რაღაცა ეგეთ არ არის ეგ ხა ანუ ეს რაღაციდან გამომდინარეა. კაცო, ფედერაციიდან უნდა კონდეს კომუნიკაციების დეპარტამენტი, უნდა იყოს. შენ წაგან ახსენე, რომ უცხოის წასული სპორტსმენები უფრო ფასდებიან საქართველოში, ვიდრე თქვა შიდა სამზარეულოში მიწერ. ეხლა მე გეტყვი განსხვავებას რა, რა ხდება მანდ. როცა შენ შიდა ფედერაციაში მოღვაწეობ, ფედერაცია უნდა აიღოს თავისთავზე ვალდებულება, რომ შენ გახდება პოპულარული. უაი, შეგაწყვეტები ცოტა. როცა პოპულარიზაციის ბრალია, მე არავის არაფერს არ ვაბრალებ. ხო, არა, არ მიზეს ვიძახი რა, მიზეზებს საუბრობ ხო მაგალითად, რა. როცა ფედერაციის წევრი ხარ, ფედერაციამ უნდა აიღოს მის თავზე, რომ ფედერაცია რატო ჭირდება ხა ეს? შენ რო პოპულარული, რაც უფრო პოპულარული სპორტსმენები ყავს, მით უფრო მეტი დაინტერესება იქნება ფედერაციის მიმართ. მეტი თვალი, მეტი სპორტსმენებსაც სტიმული არის. ის სპორტსმენები, ვინც უცხოელშია წასული, ის სპორტსმენები, ისინი თავის თავზე თვითონ ზრუნავენ. ან იგივე, როგორც აქ ფედერაცია გიყურებს, იქ მენეჯერი გიყურებს. და მენეჯერი არის ამით დაკავებული რა. და ეს სხვა საკითხია ჩვენი საინფორმაციო წყაროები რითი არიან დაინტერესებული რა გააშუქონდა რა სწულიან უფრო საინტერესო ხო ხო ქეკავენ ეგ ცალკე ხო ეგ ცალკე თემაა მაგრამ სპორტული თვალსაზრისით რა სუყურო რომ შევხედოთ ჩვენ რა ყველას თავისი ვალდებულება აქვს ყველას აი იმ ვალდებულება ჩვენ ყველამ რომ გავაკეთოთ რაც ჩვენ თავზე გვაქვს მაგრამ მიზეზები მესმის მე უბრალოდ ის თქვი რაც არის თორე ანუ ეს მესმის და მე გეხოწები ერთ რაღაცას დავამატებ რომ ბატონ ციკლაურს რომ ნოლიდან და მოუწია ყველაფრის დაწყება ეგ ნათელი არის და ეს ერთი ეს ვერ გააჩენდა მეც კრივთან მქონდა საქართველოს კრივთან მქონდა მე შეხება და ვიცი რა იყო მაგრამ ეს არ არის პრეტენზია მე უბრალოდ საუბრობ მიზეზებზე რომ მე ვიცნობ ამ სტრუქტურას და ანუ ჩვეულებრივად საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტი არ არსებობს და უნდა არსებობდეს. უნდა დააკავო იქ გუნდი, ვიღაცა სოციალურ მედიაზე იზრუნოს, ვიღაცამ ეს ისტორიები მოყვეს. როგორ შეიძლება რომ შენ მოყვე ხა ეს ისტორია, მე მითხრა რომ ცხრაში ჭუბი მაქვს და არ გიყურო. აი გამორიცხულია ეგეთ. ხო, ანუ აი გამორიცხულიან. და ეს ვიღაცა უნდა დაიწყოს ამის კეთება. ის მიშალთ არ ლაპარაკობ. ეტაპობრივად ხდება ეს. ანუ მიზეზები რა, რატოა? შეიძლება ეხლა დღევანდელმა საუბრონ რაღაც ახალი დაგვანახოს, ხო? რის შეცდომა? ჯან ჯამსაღი საუბარი რაცამ უყუროს, ჩვენ გადაცემთ რიჩ შეცდომას მოინდომოს რა და მაგიტო არის აი ჯანსაღ საუბარში რაღაც კაი რაღაცები მოდის. ძალიან დიდი პროგრესია კრივში, ამას ვხედავთ და ამას შენც ამბობ და გასაგებია. წვნელის გამოკვეთას მინდა, ანუ წვნელების უბრალოდ. რა თქმა უნდა, ბატონი ბეჟანის ძალიან დიდი დამსახურება ბეჟან ჭიჩნაო ჩვენი ნაკრების თავი წვნელი ვინც არის, ძალიან დიდი დამსახურება რომ ამ გუნდს და ამ ნაკრებს ესეთი შედეგი აქვს. და წეგან ну, ძინა ფედერაციის წევრებზე ვისაუბრე და მინდა ამ ყველაზე გამოკვეთო ბატონი დავით კვაჭაძე.
Nu legenda, cartul i crezi. Legenda asta, maximum mas, race, zlop. S-a dicho Floyd Mayweather, patroni, pacea zero, ese it gada. California, stili titsel de dar tkom. S-a staulit atsua kolda. Kamu kveto, sportul tu al sazristas. Da, urmă, targi Adamiania, da, federații mas, race, zlop. Ola pergala că tata și-a îndoc cu emoții de a halita o vizită. Da, mă uite. Cu anul sunt libere cu old sajir. La șase luni dacă ai pictorul, ramezi helișei libere cu emoții. E ca și anul. Arvart, magi, tac, tac, au ebuli, vici, tu ești apă privat unde gami. Tu brot, pact, iar ești nați. Iaclia, tarts un ebuli, iar o federație am zgai toale si nevsta. Nu mai era spicrob. Nici mi-l obas gai azreps. Nu era spicrob, e clar. Nu, cu e rodesas, are drou ragazis. Dar im drous, is arhteva. Cam o distrăm, e veți rebi, am colat. Șeh, o panjara, ca șeh, o tutmete ali chubo, o zda tutmete ali chubo. Tutmete ali chubo, ai grozit. Ardamina, da. Metu rodis, metu rodis. Metu rodis, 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 Maurcei mă uitați, eu sunt, eu am sodul, eu am gandit, eu am gandit, eu am cartul Crivis, aproape vikne, tu mă corle vikne, da, vikne, Crivis, Gorci. Ei, n-ați văzut, mă, am cartul tonze, mi-a vedit, magazec, ideea e că au niște naro, rasistul trainer, va fi harat, politicul, urit, hoxhour, va fi harat, sahel, da, cu arabi, va fi harat, vici, o nul, da, aici, am cartul, sportul, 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 Cagiște, anu, i ca sportsmeni chiar anu, Adam e arșe de sege darbaș. Care trăi, suims, rau, ierti cu irak, ide suim aris, man, si civil. Ești ahlaidze, he? Ahlaidze. Ehla gagu ketes, anu, ehla gagu ketes, es darbaz, ehla gare mene, toru, anu. Manam de cu. Sașne de drogări gavi are, dar mag darbaz. Anu, ce mi sunelis dam sa hurăbit, federații dam sa hurăbit, nu este na creu sunelis dam sa hurăbit, mag darbaz, aus, Europis. Championi Damuki de Sakartvelos istoriis pirveli Evropis championi Nicolas Begadze, shemdeg ukve mega ochti Evropis championi final, anu 7 Evropis medali aks mag darbas, anu pikro ro legendaluri darbazias da seriozuli istoria aks. Kho da anu imis tkma minda ro ekhla ro gaketsa is darbazi da ukve pirovebi shegvekna, bevrat mondomebulebi, bevrat egreve shedegi da ito. Da egreve anu me davitsqes torebis gadageba ra, kho khtebia Instagramze, Facebookze da anu khalkma ukve chemit gauketi an qolaps piari ra. Magazia saubari, shekhede ras shiakide ro es khalki vizet saubro, qopili sportsmenebi arian, iseni ararian marketologebi da iseni ararian. Anu man magitomari sakhmtsipodan chareva, saqiro ro ისეთი როგორც დიეტოლოგი გჭირდება, ისე გჭირდება მარკეტინგის მენეჯერი, მან. იმიტომ რომ თქვენ უნდა დაგიფასდეთ. ხო, ცალკე პროფესია. ცალკე პროფესია, რომელსაც ვერ მოვთხოვთ, ვერ ყაჭაძეს, ბატონ ყაჭაძეს და ვერც ბატონ ციკლაურს. ვერ მოვთხოვთ ამას. ასე რომ სპორტის სამინისტროდან საიდან იქნება თანხები უნდა გამოიყოს როგორც იმისთვის, რა ქვია, პროტეინისთვის, ასევე კომუნიკაციისთვის. სპორტის სამინისტრო, ხო, მოჭიდავს ხო ფინანსებს, ინდივიდუალ კლასიკურებს და როდესაც მოჭიდავი ხდება, თუნდაც გრან-პრიზე იღებს, შეჯიბრს. ძალიან დიდ პრემიერს. ლიდერბეთი, კრისტალბეთი, კროკობეთი დებენ ბოლს, სურათს რომ ანუ ოქროს მედალი და მოკრივეები როაკეთ, ხო, იგივე სისტემა გვაქვს, იგივე დაფინანსება, იგივე კონტაქტი გვაქვს და რატო მოკრივეებს არ დებენ? ხო, ეგ ვიღაცის ბრალია, ეგ ვიღა შენი ბრალი არ არის, ეგ არის, ეგ არის ვიღაცის ბრალი. არ ამგონია, არ ამგონია, ხა, არავის ხელს არ დავაფარებთ, როგორც რო არ ამგონია ბეთების ბალი იყოს თო თქო აი ლაშას იმას არ დავდებთ ან მოკრივის არიციან უბრალოდ ხო ინფორმაციის ნაკლებობაც არის და როგორ ფიქრობთ როგორ და მიაწოდოთ პიარ მენეჯერია მაგისთვის საჭირო ის არის კონკრეტული პროფესია პიარ მენეჯერი ამით ყველაფერს აღებული და შენი აი შენი და ჩემი აი სპორტსმენის თავარი აზრი დღის დრო გაიგოდებს სე რომ ახთ დილით მოწავიდა ვივარჯიშო მერის უნდა გავაკეთო იმის დავალება და სამსახურიც არის რომ ლაშა რო ვარჯიშობს ეხლა და შეჯიბრს რო იმზადება სად გავაპიარო სად გადაცემაში მივიყვანო სად დავბეჭდო ჩვეულებრივი საქმიანობა როგორც მასაჟისტი მასაჟ იკეთებს აი ეგეთ საქმიანობა მე ვიცი რომ ჭიდაობის ფედერაციას ჯიუდოს ყავ თავის პიარ მენეჯერი კრივში არ ვიცი ვერ ვიტყვი რა ეხლა რაც არ ვიცი მე მგონია რომ მე ვიცი რომ ნუ აკეთებენ Facebook გვერდი არსებობს ეს აუცილებელია